მოგესალმები ზვირფასო ტელემაყურებლებო, გამარჯობათ, როგორ ძანდებით, გამარჯობათ. Მინდა დავიწყო პატარა სილით, ან შეიძლება უფრო დიდი სილაც არის, რომელიც ზვირიშვილს სააკაშულს. გაწვნით ხო? გაწვნით. სააკაშულს, ასე ვთქვათ, გააწნეს, გააწნეს, წნი გაუკეთეს. ვიოლა კრამონი, ფონ კრამონი, კი ბატონო, რომელიც ესეთი ტექსტი გამოაქვეყნა. პოლიტიკურ ვითარებაში ბატონი ასეთ პოლიტიკურ გარემოში და გარემო აღწერა რო ის არის დაპისპირება და ძალადობა საშიშდონეს აღწევს ბატონი სააკაშვილის განზრახვა დაბრუნდეს საქართველოში არჩევნების დღეს არ ემსახურება საქართველოს ინტერესებს მიუხედავად ამისა რომ მე სულად მესმის ბატონი სააკაშვილის სურვილი ყოფილიყო მის სამშობლოში ამგვარი ნაბიჯი ამ დროისთვის უკვე ღრმად უფრო გააღრმავებს კრიზისს შექმნის არასაჭირო დაძაბულობა და დააზიანებს როგორც არამდგრად პოლიტიკურ პროცესებს, ასევე ქვეყნის დემოკრატიულ იმიჯს. და ყველაზე მთავარი. და ევროკავშირს არ გააჩნია არც ეს სურვილი იშუამოს კიდევ ერთ არასაჭირო პოლიტიკურ კრიზისში, რომელიც აუცილებლად შეიქმნება ბატონი სააკაშვილის დაბრუნების შემთხვევაში. მე და ჩემმა კოლეგებმა ყოველივე მკაფიოდ განუმარტეთ საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს ბოლოდროინდელი შეხვედრების დროს. და ასე შემდეგ. ამ პოზიციას ასევე ფართოდ იზიარებენ ევროკავშირის სხვა ინსტიტუტებიც. ეხა მე ვიტყვი. ეხა რეალურად რა თქმა უნდა არც ერთი უცხოელის გადასაწყვეტი არ არის, თუნდაც ყველაზე ნაგავი, გარეწარი და არამზადა ქართველი დაბრუნდება თუ არა თავის სამშობლოში. ეს არ არის არავის გადასაწყვეტი, ეს არის ჩვენი პრობლემა, ჩვენი ქვეყნის. მაგრამ რატომ წავიგითხეს? თვითონ სააკაშვილმა დადო 2-3 კვირის წინ ფოტო, ჩემი გულისთვის გახსნეს ევროკავშირის ევროპარლამენტის რესტორანიო, აი მე გამახსნევინესო COVID-ით. COVID ზომები დაიკიდეს ფეხებს და ჩემს გამოგახსნესო და იქო მელაპარაკნენო და მე გავუთხარი რომ უნდა დაბრუნდო და შექმნა ილუზია რომ ისინი ყველანი მიესალმებიან ამის მე მგონი რომ მაგისტრის ის ერთ-ერთი მიზეზი კიდე ისიც უნდა ყოფილიყო რომ აი ეს განცხადება რომელიც არ არის მარტო ქალბატონი ვიოლას გაკეთებული ქალბატონი ვიოლას სახელით არ არის თვითონ არა, სექსელი პატრიოტულიო რა. თვითონ ამბობს რომ ამას იზიარებს მთლიანად ევროკავშირი და დიდი ალბათობით დასავლეთის ყველა ქვეყანა თუ სტრუქტურა. და მანდ მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამის საკითხის ერთ-ერთი მიზეზი ალბათ ისიც უნდა იყოს, რომ სააკაშვილისთვის მთავარი არის არა ხალხის მხარდაჭერა, არამედ დასავლეთის ლეგიტიმაცია და მხარდაჭერა. სააკაშვილის ჩამოსვლა ესე იგი ერთადერთ შემთხვევაში იქნებოდა რეალური და რეალისტური სცენარი, თუ მას ექნებოდა დასავლური ლეგიტიმაცია და დასავლეთის მხარდაჭერა. ეს არის რა მნიშვნელოვანი, თორე მე მგონი არანაირად არ ქონდა გათვლილი მაგაზე, უბრალოდ გვაბოლებდა. არა, მე სხვა რამეს ვამბობ. სააკაშვილის ჩამოსვლა არ ჩამოსვლა რეალობად, რეალურად რო განვიხილოთ საქართველოს რა დროს ჩამოვა? აქ რო ხალხი დახვდეს, არა, ხალხის იმედზე შეიძლება არც იყოს. რა თქმა უნდა. მოკლედ დასავლეთისგან თუ ექნება მხარდაჭერა, მაშინ ჩამოვა და დასავლეთისგან არა ქეკ მხარდაჭერა. თქვა ეგერ ქალმა სალომეს ამადაშვილმა. მე მაინც გონია რომ არეულობის კერებზე არის მიშა მთლიანად მიბმული. დასავლეთის მხარდაჭერა მიშას ვიცის რა არ ექნება. შემოგვიცურა თუ ჭამდით რო აი შეხედე ხარდაჭერას? ხო, არა, ეგეც ხო თავის სექტისთვისა, რო მარტო ანუ გამოცოცხდით რა, იქაც კი დაბრო არის ჩემ დაბრუნებაზე. მარტო თქვენ გამაკლი ხართ. თქვენი შეკრება გამაკლია რა. რეგულაციები დაარღვიეს ევროპარლამენტში, COVID რეგულაციები ამ კანონმდებელმა ხალხმა დაარღვია. მე გამიღეს დაკეტილი რესტორნის კარები და შევხვდნენ და რა თქმა უნდა, პირდაპირ არ ამბობს, მაგრამ იგულისხმა რომ მიდი მიშა შენთან ვართო, ეგრე მითხრეს და ეს ცივი წყალი გადაასხა ამ ქალმა, კი ბატონო. კი ბატონო, ეგრე იყო. ხო, მოდი ახლა არანაკლებ საინტერესო ფიგურანც მიშას მარცხენა იმას მარჯვენას მიმხმარეს გუბას ანკიძეს ბენეფისი მოვაწყოთ, აბა. რომელ ვიდეოს რთავ? ყველას. არ ვერც ეს ვერ გამოვარჩიო. კაი. წავიდა ერთი წუთით. წავიდა. თქვენ სად იქნებით? მე რა თქმა უნდა ვიქნები აეროპორტში, საღამოს აბასად ვიქნები. იქ ვიქნები მე. ორში საღამოს მე ვიქნები თბილისის აეროპორტში, შოთა რუსთაველის სახელობის. და შემდეგ ეს შოთა რუსთაველის სახელობის თქვა რომ მეტი პატრიოტიზმი შეეტანა, ხო? რაღაც ბატონო, კარგი.
უნახოთ. არა, რატო უნახოთ? არა, არა, მე არა ვარ არც გუბმისანი, არც სცენარის ავტორი. ბევრი რამე იქნება დამოკიდებული ქართულ ხალხზე. აჰა. ი მარტო ეგა, მარტო არეულობა. როგორც ეს იყო მაგალითად ალამუთში, ხო და უახლოეს პერიოდში ხვალზე ეგ რაღაც მედია ეთერში უეჭველი რაღაცას წამოიტკიებს. გამოჩნდა გუბაზის კადრი ალიბად, რომ რაღაცა იქ როგორც იყო რომ ხლი მტკივაო რა. რაღაცას და შეგვიძლია აი პატარა რა ისტორიული ექსკურსი რომ მოვაწყოთ რა გუბაზის გარშემო, ესე იგი 7 ნოემბერს მოტყდა, იმიტომ რომ მაიკას გამოუცვლეს ამ რიყეზე ხელმეორე დარბევა დაიწყებოდა, უცბატო მაიკას გამოუცვლი და მოვალო. მერე იყო და ჩვენ გვახსოვს 20 ივნისის პერიოდი, როცა ორი სპეცრაზმელი, ესე იგი ვითომ და ერთი სპეცრაზმელი ორი კაცი იყოფდა. ერთ მაგრამ მერე თქვა კუბარდიასთან რომ ორი გადავარჩინე. ერთი მოკლედ ერთი კადრი ვიღაცა ეცილებოდა, მოყავდა სპეცრაზმელი პოდრუჩკით, ვიღაცა შეეცილა და კრიჩ შენ სპეცრაზმელი ჟოე თუ კაი. აი რაგბიში რო არის ხო იცი ეს ილი რო გარბი ხარ და არ უშვებ შენთან და რატო გააგდო, იმიტომ ვითომ სპეცრაზმელს სჭირდებოდა გუბაზ დახმარება, იქ დაზარალებული სპეცრაზმელი აიყვანა და სახლამდე ჩააცილა ბოლოს ის ეხვეწებოდა გამიშვიო რა, ოღონდ იგაურობას მოცილებულიყო რა. ხო და ალამუთის ციხეში, ალამუთის ციხეში ფეხი მტკივა მივიდა მუხლის ეპაზრებოდა რა, მივიდა და ალამუთის ციხის აღების დროს არ იყო არსად, არ იყო ალამუთის ციხეში ორი საფრთხეელოდა. ხო, ერთი პოლიციისგან, მეორე მელიასგან. თუმცა არც გვარამი არ იყო, კომენტატორობდა უბრალოდ ფეხბურთის მატჩს. ვოისოვერი გააკეთა. მაგრამ გუბას მართლა ორი საფრთხე ჰქონდა რა, მაგ შემთხვევაში ერთი თვითონ ციხეში შიგნიდან და მეორე გამიდან. აეროპორტშიც მივა გვიან. პროფეხი მტკიოდა. ბიჭო, უყურე იქ პარლამენტში რო ეუნება, რომ საათზე არისო, რამე ეგეც შეიძლება გააძროს. შეიძლება. ამერია დრო გადაწეული მქონდა და რა. მოდი კიდე ბევრი ირჩელებს რომ შეძენო. დავიდა. დავიდა. ვიოლა ფონ კრამონზე როგორი წარმოდგენის ხართ? არ ვიცნობ, არ მქონია ბედნიერება შეხვედრო. ჯერ გუბას რო ამ კითხვას უსვამ და რო თვლი რო ეს მნიშვნელო აი გუბაზის წარმოდგენა ევროკავშირის. ატიუს უცენ ბატონი სააკაშვილის სურვილს იმყოფებოდეს თავის ქვეყანაში, მაგრამ ახლა ეს საქართველოს ინტერესებს არ ემსახურება. ანუ პოლარიზაციის ნიშნებს ხედავენ. ხალბატონმა ვიოლამ შემოგვითვალოს, როდის მოემსახურება მიშას ჩამოსვლა საქართველოს ინტერესებს რა. მანამდე ალბათ არა მიხედოს დასავლეთმა. არა ასეთ ხელს. დასავლეთმა მიხედოს ქაბულს. ქაბულს მიხედოს ქალებს რო ატყობს. ეს ირონია გასაგებია, რომ ქაბულს ვერ მიხედა დასავლეთმა, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს იდიოტია და გეტყვით რაც იყო. სააკაშვილი თავისი ინიციატივით შეხვდა ვიოლას. თქვა რომ რესტორანი გადაკეტეს ჩემს გამოა და ი მოიტყო უბრალოდ ისია ბანდა რომ გადაკულად გითხრა ალეგორიულად რომ ხარს მიჭერენ რომ დაბრუნდეო და ამიტომ არის ეს მნიშვნელოვანი რა. მიშა რაღაც ეგეც როცა ყო ყოველ სიაფანდო როგორ გუბაზმა და არ დაასავლეთ. ბაიდენმა ჯორჯ ვაშინგტონი დამიძახაო. გუბაზმა და არ დაასავლეთ თქო რა. ეგ დიდი და ის ხო ჩვევია ხო გახსოვს აკუბარდესა რომ იჯდა ხოლმე რეებს ლაპარაკობდა რომ მე ხო ოცნებაშია არ დამალაგებინესო ეგ საკითხი, თორე სირიის თემის დაზრდა შემეძლო. სირიის თემის დაზრდაც იყო სირიას ამბობდა. ისო რა ქვია, ეხა აფხაზეთს აღიარებენო ეგენიო და მე ერთადერთ მე ვიყავ ვინც ამ პროცესს გააჩერებდაო. ირანის თემაო, ვაფშე რაღაცა რეგიონში რაღაც ადგილს აირჩევს ხოლმე და ეს არის ეხა მანგილო და ელშათ ალბათ რა. და გამოვარა ეხა ეს არის ცხელი წერტილი რა, რომელი მე ქვეყანას აირჩევს და იმაზე ბაზრობს დედაღამე. მერე რა იქნება, ისიც ეთანხმება იმ საერთო მოსაზრებას, რომ კოალიციური მთავრობა იყოს. პარტიუკებთანაც? პარტიუკებთან რო ანუ მისი სიტყვებია ეს და ამას იმიტომ ვიყენებ ამ. იცი როგორ არის? ეს როდესაც მე მიწოდე პარტიუკას და მერე მეძახ მიშას დაცვა, რატო არის პრობლემა, იცი? ყველაფერზე ყველაფერი აქვს ნათქვამი. ანუ ყველა პოზიცია აქვს დაკავებული. აი ყველაფერზე ყოველთვის ყველაფერი. როგორ აი მაგალითად კოვიდზე აქვს ნათქვამი რომ არ არის ვირუსი. ის საწინააღმდეგო. არ არის საშიში და აქ ნათქვამი რომ საშიშია. პარტიაზე პარტიუკები ნალანძღი ყავს, აი უშვერი სიტყვები დედააგინა ლამის ხაზარაძეს. მე ვახშე მაგის წამოწეულია, ეგ თიკუნი მაგანში არ ხო? ეხლა არ არის გამორიცხული რომ თქვას რომ არა ეს ეკონომიკის ამ ორდინებელი და ლიდერია. მოკლედ ძართულია, მაგრამ ამას რა პრობლემაა კაც? კი რომ იცი რა, მოდი კოალიციაში შევიდეთ ეს. და ნუ შეხვალ მე ვინ გეკაჩება?
ძალიან ხშირს ხوار იბზუებენ ეს პარტიუკები, ა? ძალიან ხوار იფასებენ თავს. ა? რას წარმოადგენენ ერთი მითხრა. აგერაც ნახავ კიდე. აი ეხა რისკის დროს მე და შენ გვიჩნდება ურთიერთ საწინააღმდეგო. მე მინდა რომ შენ ბრაზდები და მე მინდა რომ ფეხსაცმელი გავხადო და პირში ჩავჩა. აჰა. მე რა მგონია რა ეს არის აკუბარდიას ტელევიზიის სტანდარტი. ანუ ესეთ თხრობის მანერა, ესეთი ესე იგი არაჩქარი, ნელი თავს უფლებას. ოდნა პათეტიური. თავს უფლებას რო აძლევს, ა? და რო იღრინება ეს ბიჭო. და პათეტიური. ხო და პავერზე მაგიტო არ იწოვენ. იქ დრო არის შეზღუდული რომ რაღაცა 23-ში უნდა თქვა ყველაფერო მიშა გადაგვარჩეს. ოცნება თუნდია და რაღაცა. საოცრად პროვინციული რომ ამგენი, იმგენი. ხო და ეს ევასე ეს ნელალყვება, ა? რო არის თვალების ბრიალი მომწოს ყველაზე მეტად. გავიდა, წავიდა. ხوارი ბჟუებენ, დიდ წარმოდგენა ხوار, ძალიან ძვირად ხوار იფასებენ თავს. აუ, აუ. არავი მაგენის მომკითხავი არ იქნება რა. ყველა მაგენი, იგენი, აგენი. საიდან არის ეს ვაფშე? მილიცელი არ არის, ხო? ქუთაისელია და ვაკე საბურთალოს, ანუ სინთეზური საუბრის, საუბრის კი. ყველა მიიღებს გადაწყვეტილებას თვითონ რა. არავისთვის ფიანდაზები აქ არ გაიგება. მიხელსა პარტიუკები ეწყინა. ხო, კი. ნახე როგორ ანელებს გადაცემას ხდები, მაგრამ სხვათა შორის ახლა ისიც არ არის, კარგად გამოსდის და ქარიზმატული ტიპია და მავი. მე მევა ქარიზმატული პენისია, მაგრამ აი ხა. ხო, ნუ გუბას ყურება არის. ხო, მაგრამ კარჩი აქ თავი ისაა, რომ წინასწარ აანონსებს ისე ტყუილს, რომელსაც იმ გადაცემაშივე სადაც ამას აანონსებს, ამბობს რომ ტყუილი არის, ანუ კოალიციურ თავრობას ვაპირებთო, რომ რაღაცაო, მაგრამ ამ პარტიუკებსო, ბიჭო, რასაც ეგენ ჩვენ მოდრეკის ქვეშ თუ არ იქნება და რასაც ვეთქვი არ გააკეთებო რანაირად. თავშიო. აია. ა? ჰ? და რა მაგარია. ვალების ბრიალი არის ყველაზე მაგარი. და წავიდა ეხა დრიტა, დრიტა. რაში სუხდიან ბარკლებს? მიდი. ანუ სააკაშვილია პანაცეა და ხსნა ახლა ერთადერთი. რა თქმა უნდა, აბარა. პერსონალურად ქვეყანაში ცვლილებების შემოქმედი პოტენციურად ეს არის მიხელ სააკაშვილი. ყველა ცვლილებას თავის სახელი და გვარი აქვს რა. არ უნდა ეს გართულება. კარიკატურა, მაგრამ რა არა, არა, არა მარტო ეს კადრი რაც ხდებოდა იქით მიშას უდიოზული. და კიდე ერთხელ, კიდე ერთხელ. არ უნდა აკეთეს. კიდე ერთხელ. ვაჰ. ანუ სააკაშვილია პანაცეა და ხსნა ახლა ერთადერთი. რა თქმა უნდა, აბარა. პერსონალურად ქვეყანაში ცვლილებების შემოქმედი პოტენციურად ეს არის მიხელ სააკაშვილი. ყველა ცვლილებას თავის სახელი და გვარი აქვს რა. არ უნდა ეს გართულება. ისედაც გართულებულ სიტუაციაში ძალიან მარტივად არის საქმე. არავინ არ უშლი და ოპოზიციას ამ სახით შეეცვალა ხელისუფლება აქამდე. ხო, ნუ მიშა მოვადა დედას უტირებს რა. რა ის მე ეხა იცი რა ჩართე გუბობოტამის? ჯავალედინს რო ეძახის. მოიცე ერთი წუთი. ოქრო და სექსი ჯავალედი. და მე რე პანაცია და აი, ეხა თავ მაიცე შავა ერთი წამი. მე ძალიან არ მიყვარს ეს ესთეტიკური ფაშიზმი, მაგრამ რაც არ უნდა უცნაური იყოს გუბაზე უფრო შეკრული ტიპი, ანუ ტანი ხო, უფრო მოხდენილი გუბას აქვს ვიდრე მიშას. და მაგერამ შეიძლება რაც არ უნდა უცნაური იყოს. ბიჭო, ის შენ ის არის აი მაგაზე უნდა პერო ჩოკნუტი. რომელი უფრო მაგარია, უბორნია თუ ჩეჩმა? აი ესე პიტა. უბორნია გიხსნა. რაც არ უნდა უცნაური იყოს მეთქი რა. თუ გუბაზე არის უბორნია და ის არის ჩეჩმა? კი. არა, არა, ის არის უბორნია და გუბაზე ჩეჩმა. ჩეჩმა ქართული მაინც არის, ხო? ხუებით ეგ ვარიანტი. წავიდე. ეს ისეთი მაინც. ეხა ამბობს ოქროს, ოქროს, ბრილიანტს, მეგობრებო, უყურეთ ბრილიანტს ახლა. ჩემზე ჭკვიანი არ მინახავს, ხო? ეგ. ისე ეგ როგორ თქო? ეგ ცოტა. ჩიგრულად. აი, მე თემური მიძემ რო. თემური არ არის იმაში. რაში? და სააკაშვილი არის ხო მასზე ჭკვიანი ანუ ხო და ეგ არის თქო ანუ ოო შეიძლება რომ და ჩამო მეგობრებო რა მეყოფა მე ჩემი გავლილი გზა 30 წელი ამ საქმეში ვარ სუვეძებ ჩემზე ჭკვიანს ვერავინ ვერ მოძებნე ჯო არ დაუკვითონ ეხა არ გამოუკვითონ მე მგონია რომ ამას ახსნის შენ ვაფშე ისე მაღლა ხარო რომ შენ არც მიგულისმე ხარო შენ ნახე რა თქმა ერთი ხარო მე ადამიანი მე ადამიანებზე თქვიო მე რა სამბო მე მგონია რომ ეს არის ყველაზე დიადი საშემსრულებლო ოსტატობა. კი, კი. რაც კი ქართულ ენაზე ესე ვიდეო ჩანაწერი შექმნილა რა. მართლა. ჩემზე ჭკვიანი. სრული სერიოზულობით, მიმიკა შეუცვლელად, რო არც ჩაგეღიმება,
რო აი ამ წინადადებას გუბასთან იგიზე რო ხარ ამ წინადადებას რო წარმოთქვა მე და მე ეს ვიდეო დავწერ ალბათ ცოტა ხანი იყავი გუბაზე არ არ ნაირად ცოტა ხანი რა მოხდა ეხლა იზურა კვირო შენზე მაგარი კინო ჯერ რა გადაუღია მსოფლიო მასშტაბით ამდენი ხანია და უბრალოდ მე მგონია რომ და რა მე ვარ საუ არა არა მართლა მართლა ხო და ანუ ეხა შეიძლება შეიქო მე რაც ამ ქვეყნის ეგრეთ წოდებულ მე ტელევიზიებს და ჟურნალისტებს უყურებ მე ვარ ყველაზე მაგარი და ვერც ერთ ჩემნაირი ვერ ვიპოვე გამოვიდა კი არა მე რა ვთქვი ბაჭო რა გამოსდის ბაჭო რა სამ კინოზე თქვი ა ჩემზე მაგარი ვერ ვიპოვე ხო ჩემნაირი ვერ ვიპოვე არ არის აი არ გამოგდით ვერ გამოგდით მაი რაღაცა რაღაცა ხდება ჩემს ვერ თქვი მუნჯური კინოდან მოყოლებული ჰა აჰა დასწრისიდან მაგალითად შენ თქვი აბა შენ რო ხარ ყველაზე სიმპათიური ვინც ტელევიზორში მოხვედრილა არა მარტო გარეგნობა აი ვერ ვამბობთ თქვი არა ან ჩვენ ესე იგი ნამუსიანი ხალხი ვყოფილვარ აი შენ გედაცა ხო მარა ეს მართლა კატასტროფაა აი ძალში ის გუბაზე წარმოედგინეთ რო იყოს რეალურად რამ თეატრალური დასის წეური ხო რაღაც სუეჟ როლებზე ლუარსაფ თათკარიძის როლზე ნუ პორნოში ვერ გადავა არა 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 რატო ფრიკ რამე როგორ ვერ გადაიღებ კაცო მეორე ხარისხოვანი როლის შემსრულებლები რო არის ხო იცი დამხმარე რაღაც ის ინსტრუმენტალიზაციას რო ახდენენ ნერწყვით მოქმედებს ხო ხო მიხვდი რა ლუბრიკაციის მაგრად რო შემოდია რა სუხავოზი რო არის ბოზები რო მოყავს მანქანას იმის ზღოლი არა არა აუ გაი როგორ და შურის თვალებით რო არა არა აი არის მეორე ხარისხოვანი ტიპიო არის. საჭურიტინა რო იყურება. და მასტურბაციით რო არის დაკავებული. აი ლუბრიკანტის ის რო არის საჭიროება და წკაპმოდის რაღაცა. ბორატში რო ტიპია, ხო გახსოვს? ხო, ხო, ეგ ბორატში გახსოვს ტიპი? ბორატში, ბორატში. სუტენერის დამხმარე. ბორატში გახსოვს ტიპი? ბორატში. აზამატ, აზამატ. სუტენერის დამხმარე. აზამატ. დავიდა. ქართულ იმას თუ გადაიღებ. ოფიციალურად მან ქართულ ხალხს მოუხადა ბოდიში. ახა ჩაუმითვალეთ ქართველ პოლიტიკოსები ერთი ან ორი მაინც რომელსაც ბოდიში აქვს რაღაცაზე მოხდენს. ხო და ეგრევე რო უთხრა? კი და ეხა უყურე. კი გვასენდება მაგით გახდა ცნობილი. გახარია, მოდით დავიწყოთ ბოდიშით. აი ხო. დაიჩუტა. დაიჩუტა. გაუტყდა მაგრაა. დაი ხო. ბიჭო ძალიან სერიოზულია. ახა მე სერიოზულად. როგორი როჟაა, იცი? ბიჭო, აი, ეგრევე დაიჩუტა. ძალიან თავი ხო, მაგრამ ძალიან ვაფშე არაფერი არ აქვს, ადუშოი არაფერი არ აქვს. კი, კი, აი. აი, იმის ვაფშე აი ყველაფერი ფეხებზე კიდე რა. კი, კი. როგორი ეგეთი სუბ ხო, ბიჭო, აბარა. ეგეთი, ა, ოღონდ, ოღონდ, რატო გაუგო იცი მიშას? მიშას ხო ეგეთი დედააფეთქებულია, ყველაფერი და ეგეთია. მაგრამ ორივე მხდალია რა. ა მაგაში გაუგეს ერთმანეთს. კი, და ორივე ნაძირალა მაგა. აგა, აგა პენისი არავინ არ არის ელიას რო უყურებს. მაგრამ იქ გახსოვს რა თქვა ერთ-ერთ გადაცემაში ადრე ჯერ კიდე იბერია რო იყო იქ რო ბეო სკელი განიმაქო შეურაცხყოფა ჩემზე არ მოქმედებსო კამეჩის განიმაქო და ბოლშევიკებთან რა ჭიდაო. ბოლშევიკებთან რა ჭიდაო. მაგრამ მიშაზე მოქმედებს. მიშა იბოღმება, კი. კი, მიშა იბოღმება და მერე ინახავს და ის და გუბას აქვს ეგ ფუნქცია რო დაივიწყოს გაატარ. ანუ ნახე რა ფუნდამენტური სხვაობა არის გიბს სიტყვაზე გიაბარამიძესა და მიშას კი არა გუბას შორის რა გიაბარამი ორივე ხო შეიმჩნევა უდიდეს სიყვარულით მიშას ატმი აი სიყვარული არ ქვია ამურულ გრძნობაში რომანტიკულ სიყვარულში გადადის ცოტა ესეთში რა საშოს გუბაზის ანგარება ეტყობა მაგრამ აი ხო აი ეგ არის გუბაზიში არ არის სინამდვილე წფელია გია წფელია გუბაზიში არ არის სინამდვილე და ის არის უანგარო სიყვარულის, ანუ სიყვარული თავის თავადის გამოხატულება, გიაბარა. ის გონე ვოლფეიფერადაც მიშა უყენია, მაგიდაზეც ჩარჩოში ფოტო უდევს მიშასი. გიაბარა, არა ის რო არის, აი კანტიანური ეთიკა, ხო ის თავის თავადი, უანგარო როა ბოლომდე. მას ყიდულობს ესე. ეგეთია რა. აი კიდე ერთი. და ეს ფული მიეცი, სტავკა აწია და ყველაფერს ის. შემოაგორო? მიდი. თქვენ ძალიან ნაწყენი ხართ და აი ნაწყენი ნუ რა ქვია ან მომწონთ ის განსხვავებული მოსაზრებები მაქვს სხვებისგან ძალიან ბევრ საკითხში ამიტომ რახან უმცირესობაში ვარ მე ვითვლები ერეტიკოსად მაგრამ ძალიან ხშირად ერეტიკოსები გამოდიოდნენ მართლები ჯერჯერობით რაც ვიწინასწარმეტე ყველა და რაც ავთქვი ზუსტად ისე მიდის მაგალითად რაიზე ამბობს კაცი არის თუთუნის რევოლუცია მოხდა ხო აა მოხდა შეცდომის ლოგო არის არა გარდა მაგის ამას ექსპერტული პოზიციები ხო გონდა ხოლმე დასკვნები
რაღაცა კავკასიაზე, იქით იმაზე ახლო აღმოსავლეთზე, მე ვადევნებდი რა თვალს, ეგეთი ემპირიულად მწარე, ეგეთი ემპირი. აი ბოლოს უკვე გაფუჭებული საათი. არა, ორჯერ მაინც აჩვენებს. არა, ისეა გაფუჭებული, რომ ეს არის აი სწორი დროს ჩვენება, რომ მოდის მაშინ კეთდება. გაფუჭებული როგორ არის? იცი უკვე უმა დადის საათის ისრები და ამიტომ აი სწორი დრო რომ უნდა აჩვენოს მაშინ ჩაირჩება და გადაცემა იმს ისწორებს. ხო, ნუ ეგეთი მწარე, კლასიკა, კლასიკა გუბაზე არის, ცვეთნოი კლასიკა. მაგარი. კლასიკური ნაძირალა, იდიოტი. მაგრამ ნაგლი ძალიან და პერფორმერი და ნიჭიერი პერფორმერი და ნიჭიერი ამ კუთხით რომ მე ელი მსოფლიო შემოვიარე და ჩემზე მაგარი ვერ ვნახევე რა. კი, ვერ ვნახევე. და ვაფშე არც ჩაეღი მარტ ირონიულად რომ ამბობს არც მიგვანიშნა, აი პირდაპირ რა. სხვათვის შორის აი თაკო ჩარკვიანი და ეგ გვანან ერთმანეთს და ძალიან კარგია რომ მიშამ უშუალოდ თავის მსტოვრება დაერჩა, იმიტომ რომ მიშას ხო პარტიაში ცუდა და აქვს საქმე, არევასება პარტიაში რა აქვს ტაკოსაც ეთყობა მეტის სინამდვილე, იმიტომ რომ სიგიჟე ემოციას სიგიჟის კონცენტრაცია ტაკოში მეტია. გუბაზი არიელი პერფორმანსია. აა, ვაფშე არა, გუბაზი უკა ტაკოს უკა გას, აი ეს ქალური შეიძლება ისტერია რა რა პატიო. ანუ სიგიჟის კონცენტრაცია იგრძნობა. ისეთი შემზარავი სიცარიელი ვაკვალი. ტაკოს ემოცია არის რომ უყურებ ავთენტური. მართლა განიცდის, რომ ლაპარაკობს და ეგ მიმიკები რო აქვს. ბრაზდება და ეგ ცენტრია რო აქვს. განი ხვდები პრობლემა არა თქონდა მაგრამ აი ჯანდა იბადო და გუბაზი ანუ აი რო ბრაზდება თვალის რო აბრებს იცი რო არ ბრაზდება არა არ შეუძლია ვიზე უნდა გაბრაზდება არაფერი არა ესე სხვათაშორის ძალიან სტრაშნია რა სტრაშნია მაგრამ ძალიან მასკას ხსნიდა ნებისმიერი მონსტრის სახეს ველოდები რომელიღაც საშნელებათა ფილმში იყო და რომ მოიხსნა არაფერი რო არ არის რო არ არის ძალიან დიდი შესრულება და ძალიან დიდი პერფორმანსი მელიამ სხვათაშორის ძალიან საინტერესო რაღაცა წარმოსთქვა ეხა გაუშვა და გავიმახსოვრე აი შენთან მიხვდება. შე რატო ასპოილერებ კაც ყველა ვიდეოს? და რაცადე ჩართვა. ჩართავდა ეს რო უნდა შევინახოთ და 2 ოქტომბრის მერე რო გამოაქვეყნოთ მიხვდები. გაუშვათ? ველანი ერთად საარჩევნო უბნებზე და უბნებთან და უბნებთან და ვერანაირი ძალა უხილავით. ვერ გაბედავს არჩევანი წაგათვას. არ ყავდება ხახლო ქვეყანაში, არ ყავდება არჩევნები იმ სხვაობით, იმ პროცენტით, რომ იონიშულმა შეძლოს გამარჯობა გაიფორმოს. ხო, დაიმახსოვრეთ ხო? კი, ზედმეტი სიმართლე მომივიდაო, არ ყავდება არჩევნებზე. მოიცადეო კაცო, ხო და დაამატა მერე. მერე დაა. არ ყავდება იმ რაოდენობით რომ კაცო. ამას ჩვენ არ დაგაუწევთ. ანუ არჩევნები არ ყავდებაო, რა ის ვერ გააყალბებე. ჩვენო იმდენად წინ მართ ივანიშულზეო, რომ ასე დონეზე რომ მოგვიგოსო ესე წინ წასულსო. ხო და ეს დამიმახსოვროთ რა, ეხა იმისთვის კი არა რომ რამე შევაგნებინო და რამე შეგნებინო. რა არის აი ნაკლები უნდა ილაპარაკოს, თორე რაღაცები აი ეს ვაფშე ვერ აკონტროლებს ვერაფერს რა. კი. და ის მეორე ვიდეო რომელი? აკადემიური მსჯელობა მინდაო და მივდივართ ეხა მივდივართ, ხო მივდივართ. კაი ცხოვრება მინდაო და ეს ძაღლივით სირბილი და ტერფა. იმენა სპოილერი ხარ დღეს. ეფა მომბეზრდაო. წავიდა. სახელმწიფოში მინდა მეცხოვრება, სადაც პოლიტიკური პროცესი გულისხმობს აკადემიურ მსჯელობას, გულისხმობს დახვეწილობას, გულისხმობს არაქუჩის აქციებს. მოდიში, დახვეწილობას როგორ გაეცინა თვითონ? ეს ასისულელეს მაგო. გულისხმობს დახვეწილობას, გულისხმობს არაქუჩის აქციებს, არამედ საპარლამენტო და სხვა პოლიტიკურ დარბაზებში თუნდაცა ხარე, მაგრამ დებატებს. რა უნდა გურაცა თელავია ესა? თელავია ესა? თელავია? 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 ქარაკუცა იმენა. ბიჭო, აკადემიური მსჯელობა და სუდი დობერმანი. ეგრო არსებობს უძდელი უძდელი ცუდი არა პატრონს როგმენს აკადემიურ მსჯელობა რო არსებობს პოლიტიკურ სივრცეში პირველ რიგში რაც არის აუცილებელი ამასაც არის რომ ნაცები არიყვნენ აკადემიური მსჯელობა რო არსებობს პოლიტიკაში ნიკა მელიას საჭიროება აღარ იქნებოდა საერთოდ მე იქნებოდა ყველა მაჭუტაძე რომელიც არის აკადემიური არა ეგრეც მე ვასწრებ ბატონო არა ეგრეც ნუ იტყვება სად არის მაჭუტა სადაც ჭკუა საჭირო არ გვაქვს ნომერი ჟურნალის დავარეკინოს რატო არ ჩაუგვიპასუხოს სათხარ ბატონო ისე ნახვეწილობას ნიკა მელია აკადემიური მსჯელობას და ვაფშე კაი ტიპობას აპირებდა
შალვან ათევაშვილთან, ნატო ჩხეიძესთან, ნიკა მაჯუტაძესთან და გუბასანიკიძესთან ერთად, ხო? კი. უბრალოდ გუბასთან რაღაც გზები გაიყო რა. აი, მოდი გავუშვათ გუბაზია კიდე დარჩენილი. აუშვათ. ბევრი რაღაც დაკავშირება შეიძლება მიშასთან, იმიტომ რომ სუხე ნაწილი ყველაფრის შემოქმედებისა არის მან. ბევრი რაღაც დაკავშირება ზუსტად თამაშია საქმე. კარგიც და ცუდიც ამიტომ არის. ზუსტად ეს იწვევს მუცლის კუჭის აშლილობას და მუცლის გურემას. რაცი რატო ახსენდება ამ კაცს ყველაფერს? აუ, ყველაფერი უშად მიდის. ერთადერთი სადაც გუბას ახსენებს სახე ჩანს, არის როდესაც მეტაფორად იყენებს კუჭს და საკვებს. მარტო მაშინაა ავთენტური გუბა. მაშინ მართლა ავთენტურია. მაგრამ ჩემ ეხა ეს ხო მაგარი პასაჟია, ეგრევე რო ახსე. ხო იცი რომ მაგაზე არ უნდა ილაპარაკოს. მაგაზ ვერ ხვდება რომ საჭმელი კუჭი, დეფეკაცია ისინი ისე არ უნდა თქო. მაგრამ ჩემ ფავორიტი მომენტი აი გუბა და საჭმლის ალუზიები რა არის რომელიც იმას რო ლაპარაკობ და შავა გასოს ოცნებაში ყოველას შემწვარს და მოხარშულს ვიცნობა და რო გააგრძელა მერე ცივადო ცხლადო ესო ისო და მიყვა ჩამოტლა ცივადო იმაშიო გინძმარში ამაში ბათაშორის დავიდა რა საჭმელზე ეგუნა ექნა ეგუნა ექნა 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 კი ხო და ну მეგობრებო რა შეიძლება ითქვას ახლა ახლა ოპო მედიაშ მედია აქტიურად განიხილავს თუ როგორ უნდა ჩამოვიდეს მიშა საქართველოში და იქ დივანის გენერლები ხო იცი ხო არიან აკონტენ ბობოხიძეს ნაირი რომ აი შვიდი გადატრელება მომიხდენია და რაღაცებს ეგ რო ყავდა დანიშნული აზე ხარ რა დეკადანსია რომ ეგ ტიპი იყო გადატრიალების უშუალო მომწყო შეგევარა იყო კაკო ბობოხიძე შეგევარა კაკო ბობოხიძე რომელიც ახალგაზრდებს მოუწოდებდა რომ ჩვენ დაღლილები ვართ და თქვენ უნდა მოახდინოთ სამოქალაქო ომი არა ეგ შავა ამბობს რუსთავი ორის პერიოდზე რუსთავი ორის პერიოდზე მაშინ კიდე ხუნზე იყო კინები ხო გაგვდო და აბრახუნდა მეო აგერო კაკო და მეო ბიჭო ვისკები არა საფლებს როცა ისრო და ჯანში როცა იყო ხო ნუ არმატურებით და ზაბარეკარი ძირავაცა და ეს სულთა ის მომენტია და ჩაჯმული რო იყო ნოდარა ნოდარა არა ნოდარა ჩაჯმული იყო მაგრამ სული ნოდარსა ყველაზე მაგ პერიოდში ჩაკუკებული და ჩასრული იყო გვარამე რომის ლუღუღებდა რომ ხელფასიო რაღაცა კალბასის ფული ხო უნდა კონდესო გახსოვს ეგა კი მახსოვს მაგრამ ყველაზე მეტად როგორ სოფო ამბობს თვითონ რომ სოფო შეიძლება ამბობს მაგრამ ჩვენ ხო არ გვინახავს ეს რო ამბობს ეს ეს ცინიკოზ ეს სატანა ფილდ კომანდერი უნდა იყოს ნოდარა ხო ძაუ რა მაგარი ბიჭო რითი кайფობ კინოა ძმაო კინოა რითი кайფობ ხო ჟესტოპიტოპია რითი кайფობ ცირო ტიპებს რაღაცა როლს აჭერს ისე რომელიც მამის ბუნებაში არის. აი, გვარამი არის ისტერიული ადამიანი, ბევრი პრობლემის გამო და ბევრი შეუთავსებელი რაღაცა აქვს იმ თანამდებობასთან და ეს პროსტა შეიძლება кайფოს სადისტურად, რომ აი ამ საპასუხებლო პოსტზე ყავს აი ესეთი მაგრამ გვარამია აქციებზე გადის იგინება, ირტყმევინება რა. ე, რამისობა, ნოდარა გინახავს რომელიმე აქციაზე? კი, როგორ არის? აბა მანახე, ამ მე არ მინახავს. აი ეგრე არ არის. ეხა ჟურნალისტების რევოლუცია რო იყო. მანდაც არის. დადი, მანდაც მიხავდა, მიხავდა იქი. ხო, ნოდარა, ვაფშე ნული და ფილდ კომანდერი უნდა იყოს ნოდარაო. არა, მაგარია. სატანა ის არის, ცინიკოსია. სისხლი დაიღრებაო და შენ ეგრე ფიქრო, ძალიან შეეშინდა. არჩე, უკდავ ფილმშიც, კი ბატონო, რომანი უფრო მომწონს, ილფიდა პეტროვის უკდავ რომანში, 12 სკამი, არის ეპიზოდი თბილისში, სადაც ოსტაპ ბენდერი და კისავ არაბენოვი გადააცნებიან მათ მსხვერპლს, რომელიც ადრე დააშინეს იმით, რომ ესენი არიან ემიგრანტი ტერორისტები. ხო და ნაშ там ნაციონალურ კვარტირეს ჯოდ ზასადა я дам вам парабелум да ესე შინია იმ ტიპს ძალიან რა გვარამია იყო ეგეთი ტიპი საკედან აგიჟებდა ხო და ეცნაზი ზაბაკარი ზაბარიკადირო ზაბარიკადიროცა სისხლნა დაიღოროს და ხელფასი არა რა დროს ხელფასიაო ის მიდის ომია ჩვენ ომია ჩვენ ბატა ხელფასი კალბასის ფული ხო და ფული ბაბა ფული ხო ხო და ნუ მიდის ყველანაცი მოლოდინში არა, არა, ბიჭო, როგორი ის არის? პანოპტიკუმია. მე მაგალითად ახლა უკვე უცბად მინდა რომ ეს დეგენერატი ჩამოვიდეს, მაგრამ არ ჩამოვა. რო ჩამოვიდეს და მუჯლუგუნებით რო შეაგდონ, მე ვისურვებდი, ახლა ძალიან ცუდ რაღაცას ვიტყვი, ვისურვებდი რომ მიშა ისე შეიყვანონ მერვეში, როგორც ჩეულებრი პატიმრები მაგის პრეზიდენტობის დროს შედიოდა. ბიჭო, დღეს ნახე მე ის გამოაჩინეს. გუშრულაპარაკო ყველა რო დაიკარგა და თემები. ახლა გამოაგორეს კახა სისკარიძე. რატო?
რა ვიცი მე გამოაგორეს და კახაც ისკარიძე ხო ახაცკაძე არ არის ბორო ბოროტი რო ვა შემდეგი რაღაც რო მიშაო ჩამოვაო იმიტომ რომ ამათი ციხის არავის არეშინია. ამ რეჟიმის ციხისო ხო? ამათი ციხის არავის არეშინიაო და. დე, როგორც ნაკლი ისე ჩაყალა? ხო, ანუ რას კვირა, მე მგონი საქართველოს ყველა მოქალაქე ძალიან მადლიერი არის იმის გამო, რომ მიშას პერიოდში როგორი ტიპის შიშიც იყო. იმიტომ რომ ციხე სასჯელი აღარ იყო ციხე უკვე, ციხე იყო შენი სულიერი, ემოციური მენტალური ლიკვიდაცია და შეიძლებოდა ფიზიკური ლიკვიდაციაც კი, როგორც იყო ხშიშებ. შეიძლებოდა კი რა პირდაპირ ფიზიკური ლიკვიდაცია. როგორც იყო ხშიშ შემთხვევაში. არა, იქიდან გამოსული 30 კაცი უკვდებოდა თქო. კახაც ისკარიძე კი რა პეტრეც ისკარიძე რა კახაც ისკარიძე. მომღერალ კახაც ისკარიძე. გამოშტედი რა. პეტრეც ისკარიძე. ო, მომითხოვია. ბათუმში რაღაცა. ოდიში მომითხოვია კახაც ისკარიძე. პეტრეც ისკარიძე. პეტრეც. ეგ რატო? ხო, რატო ვერ გეგრევენდეს და. ესეთი სტრანი კაცი კახაც ისკარიძე. შეიძლება რა ვიცი ხო მაგიტო გამიკვირდა რა პეტრე ცისკარიძე არა ცისკარიშვილი არა ცისკარიშვილი ყველაფერი შეიძლება ხო მიხვდით ვიზეცა აბაზა ხო შეიძლება ხო გასაგებია რა გასაგებია ლევა წურწუმია გეთქო პირდაპირ აუ ისე ხო ხო და კი მიშას ეშინია ყველანაირი ციხის არა თავისი რეჟიმის შექმნილი ძალადობრივი ციხის არა ისეთ ციხისაც აბლო ესკობარის პონჩის რომ მოიწოს ციხე ამაშენებდნენო იმიტომ რომ საკუთარ თავს ეშინია ალბათ მარტო დარჩენს საკუთარ თავს აბლო ესკობარის პონჩი რომ მოიწოს ციხე ამაშენებდნენო დაო აბლო ესკობარის პონჩი რომ მოიწოს რომ ცალკე ციხე მეკნება ცალკე ციხე მეკნება ისე ბაჭო ხო მაგრამ აბლო ესკობართან არ ვარ გაი შედარება იმიტომ ძალიან ცუდა და ბაჭო სწორი თქვა რომ მართლა მე მგონი საკუთარი თავის ეშინია და მარტო დარჩენის ეშინია თორე სახში მარტო დარჩენის იმიტომ რომ სხვა შორის მიშა ყვებოდა 2012-13 წლის პერიოდზე აი ამ გარდამავალ პერიოდზე როცა ოცნება უმრავლესობით მოვიდა უბრალოდ და ეშინო და დაჭერა არა უბრალოდ პრეზიდენტად ჯერ კიდე მიშა რჩებოდა და ამერიკელებს იყო სიტყვა მიცემული რომ ამას არ შევეხები ხო და მერე წავიდა მიშა და ყובה მაგ ისტორიას რომ ამერიკაში ვიყავიო რომელიღაც ქალაქში აღარ ვარ ვაშინგტონში თუ სადღაც და მოკლედ გადავწყვიტეო ერთი დღითო რომ პოლიტიკიდან მიუდივარო და ვაფშე მშვიდად უნდა ვიყავო და რაღაც ჩემს საქმეს გავაკეთებ ლექციებს დავიკითხავს მეორე დღეს რომ გავიღვიძე უკვე ცუდად ვიყავიო რომ აი ეს რომ აკლდაო რა დრაივიო ანუ ხტები ხო ბანოია რა ხო რა მე ჩემი გამოსილებიდან მინდა გითხრათ რომ ყველაზე საშინელი მოხვედრის პირველ დღეებში არის როცა მოგიხურავენ კარებს და ეს შემზარავი საკეტის ხმა ეკოსავით თელს корпуსზე გაიცემა გაისმის ამ დროს ძალიან მაგარი უნდა იყო მაგრამ პირველად თუ ხვდები მაინც დაგენძრევა რა ეს პირველი ღამე და პირველი ორი ღამე ან რამდენიმე არის ყოველ ყველაზე დიდი ჩაქიმის პერიოდი პოტენციურად იქიმები რა თუ ყველა იქიმებათ ანუ ზოგი ნაკლებად ზოგი მეტად და ზუსტად ამის ეშინია იმიტომ რომ ეგ განცდა ახსოვს როცა ჩააბრძანეს უკრაინის ციხეში უბრალოდ ერთსაც ვერ გაძლო ხო ერთსაც ვერ გაძლო და დაუწერა კილომეტრიანი აზრა არზა იმას პოროშენკოს რომ მე რა იმუდარები ოღონდ არა ვარ მე არ მინდა და ასე შემდეგ რა და ეს იცი ზუსტად თან ამასახში ხო ერთი 55 წლის არის მე მგონი 56-ის ზუსტად იცის თავისი პრობლემები რაშია რა აი სად არის პრობლემა იცის რომ ციხეს ეშინია ციხის რა რა თქმა უნდა და იმიტომ რომ თან როგორი ტიპია იცი მიშა მიშა გონია თავი მართლა გულის სიღრმეში რო დარჩება საკუთარ თავთან დავით აღმაშენებელზე კრუტოი ტიპი გონია კი კი მართლა ეგრე და ამიტომ თვითშემოწმების ძალიან არასწორი სტანდარტი აქვს კრეხელობათ რომ მის ხეულს მის უსაფრთხოებას ვინმე შეეხოს აი თავის ემიგრანტ ნაცკალებს როგორც წემს პასუხს ხო გახსოვს ეგ მართლა განყენებულად თითქოს ეგ გავიდა საკუთარ შეულიდან და ესე ლაპარაკობს რომ აი ამ შეულს ორი ფეხი აქვს ორი ხელი აქვს ერთი პირი აქვს მე კი დაგითმობთ მაგრამ ეს ერთია თავის თავზე რო ლაპარაკობს ანუ აი გეუბნები რა თეოლოგიის პრიზმაში ხარ თეოლოგიის არა უფრო სექტის რა ხო სექტა სექტა ოღონდ ეს აგრესიული სექტა ტოტალიტარული სექტა ანუ კიდევ ხოლმე დავაზუსტოთ მას თეოლოგიისაგან ხელუათ მისის ხეული მისი უსაფრთხოება რომ არ ეტკინოს და ასე შემდეგ ბავშვობიდან ეს ეგრე იყო გაზრდილი იმიტომ რომ ყველა კონფლიქტური ნუ ნაცემი ვინ არ არის და ეს ერიდებოდა ყოველთვის და შეიძლება არც იყო ნაცემი მაგრამ შეიძლება მაინც ეწეოდნენ და წერდნენ
იმიტომ აქ ძველ ბიჭებზე იმიტომ ამბობს. სუა ახსოს, ჩარჩენილი აქ გველის ნახვა. მე ჩაგრაუდიო კაცო, მე ვაშკაცი და ეს ვიყავი სპორტსმენია. ამიტომ მისი სხეული, მისი უსაფრთხოება, მისი აი რომ არ ეთკინოს ის ამბავი, მიაჩნია უზენაეს ამბავს. და კრეხელობად რომ აი ესეთ კი კი ეგრეა. ნახევრად ღმერთს როგორ უნდა შემეხონდა, ეგ არ თავად ამაბროკელა. და ამას თან უარყოფს, არც მალავს, ანუ ამას დეკლარირებულად ამბობს. აი თასი თითქოს საკუთარი სხეულიდან გადის, ანუ ტრანსცენდენციას ახდენს და ესე აკვირდება, რომ აი ამ სხეულს თუ გინდათ წამოგიღებთ, მაგრამ და გაგატანთ, მაგრამ მე აღარ გეკნებათ და თქვენ გადაიჭეხებით ხალხი იმის გარეშე, მესიას გარეშე, ხო? სადმე პატიჟებით დამიჭიროთ, მე სხვა შეიძლება თქვა. მე თქვენ რა გაშველი. ეხლა რო ჩამოვალო, მარტო მე ხო არა ვარ, თქვენ უნდა მოხდინოთ, რომ მე რო ჩამოვალო, პირშიო ჩამიდებენო რაღაცასო. ანუ ესე წარმოდგენილია გალიკავს როგორ ან სხვა რამის როგორ ჩაუდებენ პირში. ხო? რა იყო? რატო იცინი მე სხვა რამე? არა, მიდი გავგზავნე. აი, მაგარი ის. რა გინდა, კაცო, თუ სხვა რაღაცას ამბობ. რა თქმა უნდა, პირში როგორ ჩაუდებენ რაღაცას, ეგეც ძაქს წარმოდგენ და არ მოწონს. ბაჭეშე პერვერტო კაცო. კი, აშკარად. ხო და ხო, ხო და შესაბამისად გახსოვს რო თქვა რომ მეო რა ვქნაო კაცო, ერთი ვარო, თქვენ თუ არ მოხდოთ. კი, მაგას ერთიო ხმა მაქო და ისიო მაგარ რაღაცას ჩამიდებენ და დედას მიტირებენო. ეგეც აი ძალიან დიდი მაგას. ხო, ერთი ვარო და გონკებში. ხალბატონო ის ვინ იყო? როზაჩკა. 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 ვინ იყო როზაჩკა? ვინ კეჭადით და მე ჩამო. აა, არა, არა. ხო და ეხლა რაც მოდის ეს სპინგტესა უკანა ის უიწროვდება და თთის რა. ბილეთზე არის ამეცვლილება? ისე უჯავშანია თუ იყიდა? რა ვიცი, არ მინახე. ისე დაჟმოტა ეს რა სამსი. არა, დღეს სიახლე იყო ეგეთი, მოკლედ. მიშამ. კი, მიშამ თქვა შემდეგი, რომ სანამ არ გამოცხადდება შედეგები, მე მანამდე გამოყიდულობო მანამდეო? არ, მაცად, მე მანამდე გამოჩენას არ ვაპირებო. ну გამოჩენა იგულისხმა რომ ესე იგი თბილისში იქნება უბრალოდ არ გამოჩნდება. მე ასევე ინტელექტის გენერატორმა და მიშას უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა ბოცოციკლაურმა თქვა რომ ნიშაო არავინ არ იცისო თბილისში დაждდებაო ბათუმში თუ ო იმიტომ თვითონ ქვეყანა აჯენს სადაც უნდა იქ ო ეგრია, ეუბნები ბორტ 2:47. ვეშიდებით აქ. არა, იმას ხო არ ამეთქვა რომ ამასო მიშა არის. ბანო, დაიწყოს ხა, შევა პილოტებს დაიჭერს და მოატრიალებს და რა. არა, იმას შეიძლება თავგზააგიბნიოთო და რაღაცეები იხიმანდროსო, მაგრამ შენი ნათქომი უფრო ეს არის. შეიძლება, მაგრამ არა, ეს არის რეისაო. მაგრამ ეგ ა ტერორისტი თუა და თვითონაც თუ მაგის საჭიროება არ იქნება შავარო დასვან ქუთაისში, იმიტომ რომ ხალხი არ მივა იქ ბევრი. და შეგონია ამ კალბატონი აკრეს. ტაკოს შეკრებილი 40000, 100000 დარეგისტრირებულიო და ნახევარი ხომ მოვა 60000 ადამიანი მივა აეროპორტში? 2000 მივა მაქსიმუმ. მოგონდა აი როგორ იცი, იქიდან თუ ჩამოიყვა, საიდან ჩამოყვა. და ისიც უნდა გაწმინონ აეროპორტის ასაფრენ ბილიკებს რომ თოლისგან ასუფთავე, ხო ეს ეგ მანქანა. ის უნდა მივიდე და გაგაო, გაყაროს იქით. თუ არ ეგეც მანქანა, შოტკები როა. აცხა აცხა მანქანა. არა, არა, ეგ არა. აბა რა ბავშვებს რომ ბურთზე მისდევენ. ცენტი. ო. აი მართლა მიშაზე გაბრაზებული ხალხი რომ მივიდეს სადმე. მე ხე მაგათი დაცვა. მიშაზე გაბრაზებული ხალხი მენტრისას რა. ტრისას. მე ვიცნობ ხალხს, რომელიც არა აი ცხოვრებას მიუძღვის, რომ მაგას რამე დაუშავოს. კი, კი. აი ცხოვრებას ყველა იცნობს ალბათ ეგ. ხო. ანუ აი ნებისმიერ უბანში, ნებისმიერ იმაზე რა ქვია. და აი კიდე ყურში მე ჩემი პროდიუსერი მიშას აგინებს, ერთი ხო მე ვარ ეგეთი. აუ მაგიდა ვახინჯი გასაგებო, ჩამოიყუთ ზეგლაპარაკე. ვინა? მართლა ჩვენი ვინცი ვინცა, არ მინდა საღელა გვარ. ნინო კოტარია. ნინო კოტარია მი ყურში. ხოიცი? იცი, ნინო კოტარია ის როლში არის ახლა, იცი? უძინართამზეში ხომ აგარი იყო. უკეთესა უკე როცემეთ ის. უკე აუკე. ეგ როლი ბაჩოს აქ. ა? ეგ როლი ბაჩოს. ბაჩო და ეგ ერთად და მაგის ხოდა მე ვარ ერთ-ერთი ესეთი და ცხოვრებას მიუძღვი და დავიგე, გასაგებია ბატონო. ძალიან უყვართ მიშა ხალხს რა. კი. ჩვენთან გავიდა. ვი შეიძლება ხო რაღაცა ის ტუფტა პონტი.
სალომე რო ვითომ მიშას იყალებ. ჯო სალომე მიშას რო იყალებს, არის როგორ ზღაპარში, ძე გა. ეგეც ზღაპარი არც დაწერილა. Sci-fi. Sci-fi-ც არა. ხო. ცუდი sci-fi არა. Fantasy. Fantasy ყველაფერი კარგია. ხო, ყველაფერი. არ არსებობს ეგ ამბავი, ჰაერია რა, არ არსებული პროზა. პროზა არ არსებული. მოიგონეს რა, ეხლა რატო? უნდათ, უნდათ. სალომე რო მიშას იყალებს. ანუ ყველა გირგვლიანი და ნიმიდან არა. რადგან რურუაზე მოხდა და რაღაცა და რაღაცა. ო, იმაზე, უგულავაზე. ხო. ხო, ნუ კარგია. დაველოდოთ, ესე იგი, ეგ ჩამოდის, როცა მთავრდება კენჭის ხრა, ხო, შაბათს მაზამოს. მაზე ჩამოდის. მოკლედ, 12 ნახევარზე უწერია ხვალი და ველოდებით რა, ხვალ ღამის 11-12-ს, всё, ველოდებით. რა ველოდები? მიშას. რანაირად კაცო თვითონ აქ ნათქვამი რომ მეო ფიზიკურად სანამ კენჭის ხრა არ დამთავრდება არ გამოჩნდება. კი, მაგრამ თბილისში მოკლედ რაღაცა ჭორები დადის რომ უკვე აქ არის. გუბაზამ უკანატანით შემოიტანა ტორპედოს სახით. არის ეგ არის. ეგ ჩვენი გაბაზრებული. ეგ ჩვენი გაბაზრებული, მაგრამ შანსი არ არის რომ მიშა არ ჩამოვა რა. არ ჩამოვა. მე რა იტყვის პროსტა რომ აი თქვენ არაფერი არ გააკეთეთ. მე კი მქონდა ყველაფერი ნაკიდი. გუბაზე რასაც მიშა იტყვის იმას, სვე იტყვის, ოღონდ უფრო ლამაზი სიტყვები. ჩამოვიდა, მაგრამ არაბულ გამონათქვამებს ჩაუ ჩამოსვა არაბული სიტყვა და არ ჩამოსვას ნიშნავს. ხო, და პირობა. ალატიო, ჯარი. არა, მაგას არ პირობა არაბული სიტყვა. ხო. და აუ რაღაცას ნიშნავს. პირობა. ალბათობას. პირობას ადა არაბული იქნება მართლა. ჰა? პირობას ადა ორი სიტყვა იქნება. აა ალბათ ეგ არაბული აი და და ალბათობას ნიშნავს. რომ ხრეს ღმე მოკლედ ვინც არიცით ეს ხუმრობა იქიდან მომდინარეობს რომ ხუმრობა არ არის თან. ხო, ხუმრობა ვაფშე არ არის, რეალობაზე რეალობა არა, გუბას სუთხრეს მოკლედ მოღალატეს მიშას რატო ეძახდიო რა და რავი ღალატიო არაბული სიტყვაო და ჯარიმას ნიშნავსო ანუ განსაკუთრებულს მოღალატეს რომ ეძახდიო აჯარიმებდიო. ხო, გულისხმობდიო რომ დასაჯარიმებელი ხარო. მართლა იმას კი არაო, რა თქვენ ახკმა გაქვთ. ძალიან მაგარი რა არის, რომ ვიღაცა ტიპები ჯერ კიდევ ამ გადაცემაზე წერენ მიშისტურ ტექსტებს და რაღაცებს დაგვწინიან და ვერ გაიგო ამ ხახმა რომ ვაფშე სხვაგან მოხდნენ, ხო? თუ წერონ მე. არა, გასაგებია, ხო. იცი რა? თქვენ უნდა წეროთ. აჟიტაცია. არგუმენტს ხო არ წერეთ? აჟიტირება ნაცების და ნაცსექტის რაღაცნაირად ამ აჟიტირებამ დაიკლო. პირველ ჯერზე ბილეთი რომ დადო იყო ახთოვანება და მერე მიშამ რო არ მოაყოლა ამას ახსნა როგორ ჩამოდის ანაირად აჟიტირება მიკლოს რა სიტყვა შენ მე მგონია რომ ვაფშე მიშა რო ჩამოდიოდეს მოკლედ რა ესე ვთქვათ რა მთელი წინასაარჩევნო პროცესი იქნებოდა ამ საკითხზე აგებული მთავარი არქის ეთერი და ეს არ მოიხსნება რა და რაც მოძრაობის ტიპები ვიღაცები ოღონდ შეიძლება მელია და რაღაცა მაგრამ უშუალოდ მიშას ქვეშ ტიპები ყოველდღე გამოდიოდნენ და მიშას ჩამოსვლამდე დარჩა ამდენი ატრაქტი. ანუ ბილბორდს აიღებდნენ, სადაც ბრო უკუათვლით მოქმედებს. თულელი რო არის. ხო, ხავს თბილისში დაბრუნება. არა, არა, აი მაგალითად ხო ის სამშენებლო კომპანიებს აქვთ ეგ, რამდენ ხანში აშენდება და უკუთვლით რომ იდის რა, ეს დარჩა ამდენი ხანი. ხო, აი ეგეთ ბილბორდს აიღებდნენ ნაცები და ქალაქის ცენტრში ეკნებოდათ რომ აი მიშას ჩამოსვლამდე არის ამდენი ხანი. მიშაშულდაძეს დაწერდა რამე სიმღერას მიშა ის ბეკ. და მიშაშულდაძე თქვა რომ ჩამოდისო რომ კოალიციაში მიიღოს მონაწილეობაო და აი ეს კოალიცია რაღაცნაირად გვაპარებენ გაიგე მიშას. ვიღაცას იდიოტს შეიძლება გულწრფელია. შეიძლება მაგათ ეშინიათ და მიშას ეუნებიან თა ხო ჩვენ კი ხარზგის მაგრამ ხო კოალიცია გინდა შენ ხო ეგეთი ხარ. ჩემი აზრით მიშა დაიწყებს არასოდესე გარდაბრუნდება და არანაირი ძალაუფლება არ ექნება, მაგრამ რო დაუშვათ აი ეს ფენტეზიც რო არის რაღაც არასებული ციგნები, მაგათ პუტირებს ყოფას პირველ რიგში. მაგრამ ბიჭო, რას ვამბობ? ჩერგოებს დაიპოვათ? არარსებული, არარსებული. აუ, ბოკერიას 9 ჯერ რო გაყიდა მიშა და 9 ჯერ რო უღალატა და მაგრამ უგულავა ხო? არის კიდე ესეთი აგერ მომწერა აქტიუმა მაყურებელმა, რომ ერთი ვერსია ძალიან საინტერესო, რომ აეროპორტში შეუქმნიან უკრაინელი პოლიციელები, მესაზღვრეები პრობლემებს და მეორე დაიხვევს ხელს, რომ უკრაინა მარ გამომიშოვა. Ну ეს ხელშესლად ჩაწყობილი ექნება. და ის რო თქვას, რომ კოვიდი დამინდასტურდაო?
კაი, კოვიდი დამდასტურდა და გავცი. და არ გამომიშვესო რა. X მივედიო და PCR ტესტმა დადებული. ეგ როგორია რევოლუციაზე რომ მიდიხარ და ტუფლი როგი. ხო და ეგეთ რევოლუციონერები არ არიან ეგენი, კაცო ხან ცხელაო და ვერგები თუ ხან ცივა და მოკლედ უკვე მოფიქრებული აქვს მიშას უფრო როგორ თქვა, რესპექტაბელური, პრეზენტაბელური არგუმენტი, რატო ვერ ჩამოვიდა? ვიდრე ეს იყო წინა დაპირებები. წინა დაპირებები იყო, რომ აი ჩამოვიდა და ფეხებზე კიდე პასუხსაც არც და რატო არ ჩამოვიდა. ნება ლაშას мама გარდაიცვალა და მოგვიანებით გადა. მოგწეროს, ხო? არა, არა. არა, და დაასტატოს. მოვანი რომ რო დაასტატოსო. მოვანი. კი, რო დაასტატოსოს ლაშას мама გარდაიცვალა და მოგვიანებით. და ლაშა დაკიდა ტელეკარტელი. რა ლაშა გარდაიცლები შენ? არა, ნაცები რო წერენ. ხო. ლაშას мама ჩამოდი. ნაცების ძალიან დიდი ნაწილი, სექტის ნაწილი, ნაწილისთვის არ არსებობს არანაირი პასუხი მიშამ რომ ჩაიდინო და ამათმა სექტატობას. აი პროსტა მე ვერ წარმოვიდგენი ეგეთ. ხო და მოდი ახლა მაშინ გადაცემის დასასრულს ჩამოყაროთ ვერსიები, რითი გამოიმართლებს თავს მიშა რომ არ ჩამოვიდა. ხა უკრაინელმა პოლიციელებმა არ გამომიშვეს. ეს შენ ვიღაც ვერსიას კითხო გას შენ. მე ვეთახმები. მეც მომწონს. ჩამოვედი. ჩავჯდებოდი, მაგრამ ავიაკომპანიამ მითხა უარი. და თვითონ ქართველებმა თქვეს რომ ეს თვითნავი არ ჩამოვა თუ ეს იგიჟდება. გვაქვს ამის უფლება როგორც ქვეყანას. და გაი იმათმა რატო არ გამომიშვეს რა სიტყვის? ხო და ქართველებმა არ შემიშვეს. ქართველებმა ჩააწყეს უკრაინელებთან რომ მე არ შევეშვი თვითნავი. ხო. ძო მარტივად. გაი შემო. ეგა. დიდი მადლობა იმისთვის რომ გვიყურეთ. მართლა ყოველდღე თვალსვადენთ ჩვენს რეიტინგს და თემური ბიძია შეუძლო და რა თქოს. კაი. აი გაიშვი თემურს. თავისა გაჭირებას ეყოფა. თქვი რეიტინგზე. ის უნდა გავეშვა, გასო, კაც ყავართ ნაგინები ქვეყნის ყველა მოსახლეობის ნაწილი. რა რას მოგვიყურებს? რა თავის მარტოზე ეკარა. კაი. მიშას რომ ყავართ ნაგინებიდან, ნაჩათ ლაღარი რო ვარ ჩვენ, მაგისგან მაგი არის. ხოდო, მაგიტო არ უნდა განანებო არც ერთს თავს. კაი, ბაზარია. უხ მაგათი. მოკლედ, დიდ მადლობა, რეიტინგი გვაქვს და ძალიან გვიხარია. და ამბობდი რომ ყოველდღე უყურებო და რაღაცა ახალს ამბობდი რომ აი რაღაც მი ანუ რა არის გადაცემა შედგა და ეს იმას ნიშნავს რომ ფეხბურთიც რო ემთხევა აი ეგ არის ძალიან უცნაური ჩვენი რაღაც გარკვეული ნიშა მაყურებლების რაღაც რაოდენობა რომელიც კარგი მოზრდილი რაოდენობა მაყურებლები მე მგონი აი მთელი წლის განმავლობაში რო უყურებენ ან არ უყურებენ გნებავს ხო ტელევიზორს და უდათ რომ რაღაცა მათთვის იდეურად ახლობელი ადამიანის აზრი გაიგონ რომ თვითონაც ემპათია გაუჩნდეთ და რაღაცა ხო რა თქმა უნდა ყოველდღიურად ვნახულობთ რა რეიტინგებს ნუ პირველ რიგში უღრმესი მადლობა მაგოთ მაგრამ გუში ვსაუბრობდით მაგაზე რა რომ ფეხბურთი იყო ძალიან მაგარი თამაში და ვამბობდით რომ მეთქი აი ეხა ძალიან ცუდად გვაზის ის ის და დღეს რა შეიძლება დიდი მადლობა ხვალ შეხვდებით ერთმანეთს მეგობრებო და კიდევ ერთხელ ასე რომ ვისიამოვნებთ თქვენთან შეხვედრით მადლობა მადლობა და ამა მომავალ შეხვედრამდე